ესე იგი, პირობა იყო შემდეგნაირი. აი გავხსნათ აქ, რომ კიდევ კარგად დავინახოთ. 8 ელემენტიანი მასივი უნდა გავაკეთებინა 2 ცალი და პირველი მასივი უნდა შეგვეცო მომხმარებლის მიერ შემოტანილი რიცხვობით და შემდეგ ეს პირველი მასივი უნდა ჩაგვეწერა მეორე მასივში ამოტრიალებულად, ანუ შეტრიალებულად. პირველ რიგში რასაც ვიზავთ, გავაკეთებთ ორ მასივს. ანუ მასივით გავაკეთებთ თუ ლისტით გავაკეთებთ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ზუსტად მოგიწევთ, ანუ პროსტა ლისტის დროს ეგის გამოყენება მოგიწევთ, მასივში პირდაპირ ჩაყრით. მოდი მასივი გავაკეთოთ, რა ხან პირობაშია ნათქვა. თქვენ რომელთაც გინდათ იმით გავაკეთეთ ხოლმე, ანუ რომელიც მოგწონთ იმით გავაკეთეთ. ანუ აქ ვიცი რამდენი მასივი არის. ამ შემთხვევაში ვიცით, ამიტომ ეხლა ავდგები და პირველ მასივს შევავსებ ან ფლორით, ან ვალით, რომელთაც მინდა. ეს რო ლისტი ყოფილიყო, რაოდენობა როგორ უნდა დამებრუნებინა? შემეძლო ლისტი for ციკლით შევავსო? შემიძლია? რატომ? არის ხო რამდენი? ანუ თავიდანვე 0-ია, კი. მიხვდი მარია? ანუ ესე იგი, ეს რო ყოფილიყო ლისტი და რო არ ყოფილიყო array, ანუ თუ მინდა რომ დავუბრუნო ლისტის ზომა, გახსოვს ხო რა ფუნქციას ხმარობთ? count ფუნქციას. აქ ხმარობთ lengths. ხმარობთ counts ლისტის შემთხვევაში. და ლისტის შევსება for ციკლით არ შემიძლია, იმიტომ რომ ანუ for ციკლის დროს ეხა first array lengths-ი ხო აბრუნებს 8-ს. იმიტომ რომ ზომას ხო აბრუნებს ეს პირველი მასივისას. ეს რო ყოფილიყო ლისტი, ლისტს ხო თავიდან ზომა არ აქვს განსაზღვრული. ამიტომ first array წერტილი count-ი first array რო ლისტი ყოფილიყო დააბრუნებდა 0-ს. აი მოდი მე მაგალითში ვნახოთ, უფრო ზუსტად. წინა ლექციაშია საუბარი ამაზე. წინა ლექციაში, ანუ ვიდეოებს უყურებ ხოლმე თუ ეხა ჩავუშვდები, ხო? კაი. კაი, ეხა შევავსოთ, ანუ შევავს. ეხლა რაც უნდა ვქნა ის, რომ უნდა ჩავწერო ამოტრიალებლად. ანუ ეს ნიშნავს რას? რომ დავატრიალებთ ციკლს. ანუ აქ first array-ს დავწერთ თუ second array-ს დიდი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ორივე ერთ იგივე ზომაა. ანუ რომ დავიწყებთ ციკლს, ანუ ამის პირველი რიცხვი უნდა ჩაწეროს იმის ბოლოში. როგორ ვიზავთ ახლა? ჰა? if вообще არ ვჭირდება, ახლა ნახავ. secondary ეს რომელი ინდექსია? ბოლოა თუ არ არსებული? -1 და -i უდრის first array ius. ეს secondary ანუ ნახე ეს ანუ პირველ შემ მოდი ჯერ გავუშვათ, დავწუნდეთ რომ სწორად არის და შემდეგ ესე იგი დავუბრუნოთ ესე იგი for each-ით. მოდი ეს დავუბრუნოთ. for ციკლით დავუბრუნოთ. ახერას ვიზავ. ეხლა აქ გადავცემ პირველი მასივის ელემენტს. ისა, პირველი მასივს და მე გადავცემ მეორე მასივს. აქ რა დავწერე მიხვდით? ანუ ის წინა ნულში ჩაიწერება. ნულში ჩაიწერება პირველი მასივის პირველი ელემენტი პირველ ჯერზე მეორე და ერთში ჩაიწერება მეორე მასივის. მე ციკლი ნელ-ნელა რო იტრიალებს, ანუ ესე ჩამოიწერება, ეს ჩამოიწერება და ეს ჩამოიწერება, ხო? მიხვდით რა მოხდა?
პუნქტის ზომა საიდან უნდა შევცვალო? კაი. ჩანს ხო? კაი. ანუ რეალურად ამოტრიალდა, ხო? აქეთ არის ახლა პირველი მასივი ჩამოწერილი, აქეთ არის მეორე მასივი ჩამოწერილი. ეხლა ნახეთ ეს რატო გავაკეთე ეს? ანუ აი ეს აქ რიცხვი პირველ ჯერზე რა ჩაჯდება? აი ციკლის ტრიალის პირველი ეტაპია, პირველი ნაბიჯია, ხო? პირველი ციკლის ტრიალია. აქ რა ჩაჯდება? აი რაც მაქვს გალურჯებული ახლა. აი რიცხვი მითხარ. მარი 1 ნოს გამოტოს ერთად დაიწყე. არა, აი რაც მაქვს გალურჯებული იქ რა დაჯდება? ჰა? უგმოდ დაიწყება რა? ბიჭო. პროსტა რიცხვი მითხარ. რიცხვი? ციფრი, რიცხვი, ანუ ციფრია. გიო, secondary length რამდენია? რა არის? 8. -1 რამდენია? და -i i თავიდან რა არის? 0. ანუ დაждდება 7. მარიამ მიხვდები? ანუ ჩვენ ახლა რომელ ელემენტს მივადექით second array index-ად 7-ზე? როგორ? კაი. ანუ რომელ ელემენტს მივადექით second array index-ად 7? მე რამდენი ელემენტს მივადექით? მითხარით ანუ რომელს? არა, ბოლოს. ბოლო ელემენტის ინდექსი ხო არის ზომას -1? მეშვიდე ელემენტს არა, მერვე ელემენტს ანუ ბოლო ელემენტს. ბოლო ელემენტის ინდექსი 8 ელემენტიან მასივში რამდენია? 9 თუ 7? -1 7. აქ რეა რიცხვი. ანუ ეს არის პირველი მასივი, ეს არის მეორე მასივი. ხო? ანუ პირველი მასივი შევავსეთ, ანუ აი აქ. და ეხლა უნდა გადავიტანოთ პირველი მასივი მეორე მასივში უკვე. ანუ ეს უნდა დაждდეს აქ, ეს უნდა დაждდეს აქ და ასე შემდეგ. და მე ნახე როგორ კოდი მიწერია. და არის for ციკლის პირველი ეტაპი. ანუ i არის 0-ის ტოლი. ანუ პირველი ნაბიჯი. ხო? აი რომ მივყვეთ როგორ ასრულებს კოდს ამ ალგორითმს რომ მივყვეთ. i როცა 0-ის ტოლია, აი იქ რა ჩაჯდება? თქვენ პროსტა მითხარით. აი აქ რა ჩაჯდება და აი აქ რა ჩაჯდება. არა, არ ბიჭო, რაღაც. მაგიდან მომდინარე. არა, ანუ ეს დაიგიდეთ, აი რა კი ხო შეიძლება თემი პასუხი თქვა. აი აქ რა ჩაჯდება და აი აქ რა ჩაჯდება. i როცა არის 0. ან ნუ იმაში ჯერ 1. როგორ? ჯერ 1, ხო? არა, სასწაული. i არის 0. ხო. ანუ პირველი ციკლის პირველი ტრიალი. აი, secondary რა და first-არი რა, რიცხვები მითხართ просто. ნული როგორ ჩაჯდება? secondary length არის 8. 8-ს რომ გამოვაკლო, ერთი არის 7. 7-ს რომ გამოვაკლო 0. არის 7 ისე. ხო? ანუ ჩაჯდება იქით რომ secondary 0. ხო? 0 წერდა კოდში 7. ანუ ეგ ჩამოუყვება ხო? და აქეთ ჩაჯდება first-არი 0. მარია ვერ ხე? მაშინ მითხარი ასწორებ. ანუ ისე და რა ვეძახი. როდი და ლოქსანი. ხა? ხო. ეს არის
არა, secondary length-ი არ არის 0, secondary length-ი არის 8. იმიტომ რომ 8 ელემენტიანი. ეს ლისტი არის მასივი, თავიდან ვეუბნები ზომის. მე გახდება 6, გახდება 1, ხო? ვეფლები. 6 და მე გახდება 1, ხო? ხო, ეს არის პირველი ეტაპი. ანუ რა მოხდა? ეხლა აი აქ გიომაჩვენე რა. -1 თაკდება და გადადის შემდეგ. არა. ანუ რა მოხდა აი აქ, აი რა, სადღაც წავშალდა, სადღაც ჩავწერო, ან სადღაც ჩავწერო ბოლოში და ამაც აა, მანდატი მოწახო. არა, არ უნდა წავშალო, დეშიფრს ხოდაჩი. ეს ნება, ხო? ანუ ამის მეშვიდეს ხო არის 2 1 2 3 4 5 ინდექსი. ანუ ამის მეშვიდე ინდექსზე ჩაიწერა პირველი მასივის ნულოვანი ინდექსი კატეგორიის. ორივე იგივე ზომის მასივი. ანუ იმ ნოდია, ხო, სოლა. იხო თავი ნოდია. ეხლა მეორე ეტაპი. ია არის 1. აქ არის ხობი დაჭერა, კიდე 6 და 1. ეხლა რა მოხდა, მარიამ არ საჩვენე. აი ეს შევასრულოთ აი აქ. secondary 6 უვლის first-ი 1. და ესე გავაბოლოთ. ხო, დავარჩა. მე 5 და 2 გამოვა, ხო? მე 5 და 2 გამოვა. 4 და 3. მე 4 და 3. მე 3 და 4 და ესე ანუ ესენი წავდნენ და ესე ჩაიდება. ესე ჩაიდება და 3 წავა ჩაიდება. -1 ხო, არა, აი ამ. ხო, ეს ანუ ეს პირობა რეალურად ძინცილში. და ყოველჯერზე ანუ ვეუბნები, ანუ თქვენ თავარია მივხვდეთ, ანუ გონებაში წავიდგინოთ ეს რა უნდა გავაკეთოთ. ხო? ამერე იქ 1 უნდა გამოვაკლოთ, 9 უნდა გამოვაკლოთ, 35 და რელევის უნდა იყოს. მოდი, ახლა მე თვითონ მივხვდეთ. იმაზე რა თქმა secondary არსებული რა? არის ყოველ და შემოვიტანეთ თუ რა მომს secondary length -1. არა. მე გარკვეულ მასივი. არა, აქ რო ერთი არ დაგვეკლო მეთქი. ხო. ანუ ეს გამოვიდოდა არასწორი კოდი. იმიტომ რომ secondary length არის 8 და 8-ს რომ 0-ია გამოვაკლებოდა, დარჩებოდა 8. და მოითხოვდა რომ მიწვევოდა მეორე მასივში მერვე ინდექსი და მერვე ინდექსი სულ არ გვაქვს. ამიტომ კიდე ერთი უნდა დავაკლოთ, რომ ერთი დაბლა ჩამოვიდეს რა. იქ რო არ დაუწერო მეგობრებო, ეს კოდი ყოველთვის გასაგებია? ირო არ დაუწერო, ყოველ ჯერზე ავდგება და მე ბოლო ელემენტში ჩაწერს. ანუ ყოველ ჯერზე ბოლო ელემენტში ჩაწერს რა. ანუ აქ რო ხა შე რო იარ დაუწერო. ეს secondary length -1 ყოველ ციკლში იქნება secondary 7, secondary 7 და ბოლო ელემენტში ჩაწერს სულ ყველა რიცხვს. ანუ პირობა არასწორი იქნება. პირობა კიდე კოდი. ეს გადავწერეთ? გადაწერა მიდი. 2 წუთს გაძლევ ზუსტად. პროცედურა პროექტორ შეხედეთ. ესე იგი, ერთადერთი რაც უნდა გექნათ თქვენ იყო ის, რომ უნდა გადაგეკეთებინათ პროგრამა ისე, რომ დაეგენერირებინა random რიცხვები და ის ჩაეწერა აი აქ console readlines მაგით. ანუ ზევით უცბად გავაკეთებდი random classes objects, დავარქვათ რემონტი, ვთქვათ. ხო? და აქ უნდა გექნათ ესეთი რაღაც, მომდე წერტილი next. ასე console readlines. всё. ეს დააგენერებდა random რიცხვს და პირდაპირ ჩაიწერებოდა first-ი ისში. ახლა რო გავუშვა გამოვა. ხო. ეგრევე გამოვა, მე აღარ შემოვავს და. მიხვდით? კაი, მეგობრებო, ეხლა უცებ უნდა გავაკეთოთ ჩვენ ესეთი დავალება. ესე იგი, მაქვს 3 რიცხვი. ხო? A არის 2 სტოლი, B არის 3 სტოლი, C არის 4 სტოლი.
უნდა გაუცვალო ადგილები, არა, 3 კი არა, მოდი 2 რიცხვი მქონდეს, ამ ჭირდება 3 რიცხვი. უნდა გაუცვალო ადგილები A-ს და B-ს, ანუ A-ში უნდა გადავწერო 3 და B-ში უნდა გადავწერო 2. როგორ იზავდით თქვენ ამას? აბა ეხლა ნახე რა გამოვა A უდრის B-ს და მე B უდრის A-ს. რო გავუშვა. ეხლა წესით რა უნდა გამოვიდეს? მოდი ეს მაღლაც გავუშვით. სანამ ამ სასწავლო მოქმედებას ვიზავდით და ეხლა დაბლაზე გავუშვით. გამოვიდა 2 3 და მე გამოვიდა 3 3 გადაეწერე. ანუ რატო ხარ ესე გიო მიხვდი? ანუ A უდრის B-ს. ხო უთხარი. ანუ A გახდა 3. და მე ვუთხარი B უდრის A-ს და 3 გახდა ისევ 3. ერთ მინიშნებას მოგწევთ. მესამე ცვლადი გვჭირდება. ანუ A-ში რაც წერია, ის ჩაწერე B-ში და B-ში რაც წერია, ის ჩაწერე A-ში. გვჭირდება დამატებითი მესამე ცვლადი. ანუ აი რავი. აი მარტივი მაგალითი. აი ხო წყალია რო გადაიტანო ამაში და აქ რო ცივი ჩაია რო გადაიტანო წყალში. წყლის ბოთლში. აბა ქენი ხა ეს. აი მართლა ლოგიკურად პროსტა. ანუ მესამე ცვლადი უნდა შემოვიდინოთ. აი პროგრამერება დაიკლე, პროსტა ეს გავაკეთოთ. რა, ეს რო გადაასკა. ხო, ანუ აქ ხო არის ცივი ჩაი. აქაა წყალი. წყალი რო გადაიტანო ამ ბოთლში და ცივი ჩაი რო გადაიტანო ამ ბოთლში, ისე რომ არ დაგექცეს არც ერთი. ჭიქადი. ხო, და რა უნდა მოვიწე? იქა მინიმუმი ხელმოწერი რომელიც ნუ ხო რა. ხო. და როგორ მოვიწე? გიო. იქი უდრის. არა. აქ. ჭიქავით. ანუ, აი კაი, აჰა, ესაა ჭიქა. ხო. გაშო. ანუ ჯერაც გადმოასხავ. ამაში? ხო. მერე? მე გადასხავ, მე მაგას გადმოასხავ მაგაში და იმას გადასხავ. აი კაი, ეს ჩავაცი ამაში. ხო. მერე რა შევ? ესაც არის, ეს სავსე, აქ ცივი ჩაი. და გადასხავ მაგაში. რას? ცივი ჩაი. ამაში წყალი ესაა. მაგით კიდე მეუთხები. არა, აი რა. ჰა? ანუ ცივი ჩაი ჩავასწრე. ამაში ესაც არის, ეხლა ამაში ცივი ჩაი ისე. ამაში კიდე წყალი ესაა. რა შევ? მარი. ამას გადავასხავ ამაში. აქ ხო წყალი იქნება. აქ ხო ცივი ჩაი აქვს. ეს კიდე ცალია. ამას გადავასხავ მე ამაში. всё? ამას დავისვრი იქით. ეხლა ნახე. ანუ ეხლა უნდა შემოვიტანო უბრალოდ მესამე ცვლადი, რომელიც არის int c. მე რო ვეუნები რომ მოდი ესე ვქნათ c უდრის A-ს. ანუ c-ში დავემახსოვრებ A-ს მნიშვნელობას. ანუ აი ამაში გადავასხავ ცივ ჩაის რა. მერე ავდგები, ვეტყვი რომ A უდრის B-ს. ხო? ანუ იმაში ხო გადავაცხე ცივი ჩაი. და ის ბოთლი მაქვს, ცივი ჩაის ბოთლი მაქვს, ეხა цаრიელი, ხო? და უთხარ რომ ცივი ჩაის ბოთლში გადაასხი წყალი. და მერე ვეტყვი რომ B ანუ ხო, წყალი უდრის C-ს. ეხლა რო გავუშვა და ჯერ დავწერო A და მერე დავწერო B, აიწერება 3-იანი და 2-იანი. გაუცვალეთ ერთმანეთს მნიშვნელობები. მიხვდით? ნახდათ? всё? კაი. ეხლა ნახე. მე ეს ეხლა ჩვენ გავაკეთეთ იმიტომ, რომ გავაკეთოთ რაღაცა ძალიან კარგი და საჭირო ალგორითმი, რომელსაც ქვია მასივის დალაგება. ან კლებადობით, ან ზდადობით. ხო? აბა ეხლა მოდი დავალაგოთ მასივი. გავაკეთოთ მასივი. მასივი შევავსოთ.
ხო? და ეხლა უნდა დავალაგოთ მასივი, ანუ მასივში არის არეულად რიცხვები და მინდა რომ დავალაგოს ზრდადობით. ყველაზე თავში იყოს ყველაზე პატარა, მერე მოდიოდეს ამაზე ცოტა დიდი, ამაზე ცოტა დიდი და ასე შემდეგ და ყველაზე ბოლოში იყოს ყველაზე დიდი. ამას ეხლა ვიზავ როგორ? დავატრიალებ ჯერ პირველ ციკლს. რომ გადავყვე მთლიანად მასივს. ხო? მაგრამ ერთი გადაყოლა უშველის ამას? როგორ? არა, ეხლა ნახე გადავყვები მეორეჯერაც. ანუ ერთხელ ხო გადავყევი. ანუ ერთ ციკლში, ანუ ერთჯერ პირველი ელემენტისთვის გადავყვები ყველა ჯერ, მეორე ელემენტისთვის გადავყვები ბევრჯერ, აი ხა ნახავთ რასაც გავაკეთებ. როგორ? array-length -1 მიწერია, ხო? და ეხლა აქ ვეთყვი, რომ თუ შენი array კაუ მეტია array k + 1-ზე. ხო? ანუ თუ ეს რიცხვი, რომელიც აქეთ არის, მეტია ამ რიცხვზე, მაშინ ეს რიცხვი უნდა გადავიტანო აქეთ. ანუ მასივი ხო წერი, მასივში ხო წერია ელემენტები, ესე ჩალაგებულია, ხო? აი, ეს ხო ჩალაგებული. მეუბნები რომ ეს რიცხვი თუ მეტია აქეთაზე, შენ გვერდზე მდგომზე, ამ რიცხვთან ამ რიცხვს ადგილები გაუცვალე. ნახე? და როგორ გაუცვლი ადგილებს? შემოვიტან int რაღაცა temporary slot იყოს, temp დავარქვათ. ამაში დავამახსოვრებ array k-ს. ხო? მერე array k-ს გავხდი array k + 1 და array k + 1 გავხდი temp-ს. და ავდგები აი ისედაც იზრდება ზევით. და აი ვნახოთ. და in array ხო. დაალაგებულია, მოდი თავიდანვე გავუშვათ საწყისი, ანუ ერთხელ კიდე დავუბრუნდოთ, აი აქ. მე აქ გამოვტოვოთ ერთი ხაზი და თავიდან აიყო აი ეს რიცხვები, რომელიც არეულია უყურებთ და შემდეგ დაალაგდა. ზრდადობით. ხო? ეხლა გაჩვენებთ რა მოხდა და რა გადავწყვეტ და არა. ანუ მაქვს რიცხვები 11 2 14 119 7 202 და მისოვრა 2 4 6 რიცხვი, ხო? და არის პირველი ციკლი. პირველი ციკლი. აი ეს ესე იგი როჯერს არის 0-ის ტოლი. ხო? ესე იგი ორი ციკლი რო არის, რას ნიშნავს, რომ ეს ციკლი, რომ რო არის 0-ის ტოლი. ხო? ქვედა ციკლი ბოლომდე დაწყება. შესრულება უბრალოდ რამდენი ელემენტის გვაქვს იმდენ ჯერ. ხო. ანუ ეს რო არის 0-ის ტოლი, პირველი ციკლის პირველ ეტაპზე ეს ციკლი შესრულდება სრულად. ეს ციკლი რომ მოსჩება მუშაობს, ხო? მე ეს ეს ციკლი ერთით განიზრდება, ანუ ერთი i გახდება ერთი, მე ისევ ეს ციკლი შესრულდება სრულად, ანუ ციკლის შესრულების დროს რა ხდება? ზედა ციკლის i ხო არის 0, შემოწმდა, შევიდა. ხო? ანუ შევიდა აი ამაში მთლიანად. ხო? ამ ციკლმა, მე ამ ციკლში რო შევიდა, ანუ იტრიალა, ეს ციკლი გააჩერა და ეს ციკლი გაჩერდა, ავიდა ისე მაღლა. ხო?
მე კი გახდა გაიზარდა ერთი ისევ შიგნით შევიდა ამან იტრიალა ეს ციკლი რომ მორჩა ამიტომ ისევ მაღლა მიხვდით ანუ ის ზედა ციკლი ატრიალებს ქვედა ციკლს რა კი როცა ნოლის ტოლია K არის ნოლის ტოლი ხო პირველი ეტაპი როცა და რა ხდება K როცა ნოლის ტოლი ანუ აი ამ რიცხვს ვადარებ აი ამ რიცხვს აი რომ if არ არის K ანუ არ არის 0 უდრის არ არის ისა მეტი არ არის K + 1 არის 1 ხო ანუ თუ ეს ნულოვანი მეტია ერთოვანზე აი დაბლა რამ წერია ინტერ უდრის არ არის K არ არის K უდრის არ არის K + 1 არ არის K + 1 უდრის ტემპი რა არის როჩი რასვათა იქ -1 რა დაწერია ანუ მე რომ აქ -1 არ მეწეროს არ არის K + 1 გავა вообще საბოლოო ბოლოეთაც რა მაგრამ აი ხმია მეგობრებო აი ამ საფხაში რა წერია მითხარით სამი სიტყვით არა ახალ ცოდე შემოტანა всё სამზერები როგორ არის აზრი ვერ გამომაქვს ახალ ცოდია შემოტანა მაგრამ რა შეჭირდა ანუ არ არის K გაზდილი ერთით არა всё შავაი K გაზდილი ერთით არის სამი სიტყვით მითხარით რას ვაკეთებ ანუ რა წერია ვხედავ ენა რომ სვადი რო შემოგვაქვს ვხედავ მაგრამ რას ვაკეთებ ეგ მითხარით всё წავიდეთ აი ამ სამხაში რას ვაკეთებ ეგ მითხარით ადგილებს უცვლი ანუ ადგილებს უცვლი ორ რიცხვს წერა რა გავაკეთებ ახსოვთ ადაბეზე აქ მე რამე განსხვავებული წერია გარდამისა სხვადასხვა სასწავლებელი ანუ იმის შემდეგ რაც შევადარებ ეს რიცხვი და ეს რიცხვი ერთმანეთზე ხო პირობა როგორ წერია გვემებებ თუ ეს რიცხვი მეტია ამ რიცხვზე მაშინ просто ადგილები გაუცვალო მიხვდით ანუ პირველი ეტაპის შემდეგ მასივი როგორ იქნება მიგანა ორი ტექნიკა და დანარჩენი თავისად მიხვდით წავიდა ეხლა მეორე ეტაპი ანუ ეს არის პირველი ეტაპი არის მეორე ეტაპზე I ისი ტოლია I სასწავლო ისი ტოლია როგორ არის ეს ჯერ ქვედა მასივში ტრიალი I ისე ნოლის ტოლია ანუ ეს ციკლი მორჩა უკვე მუშაობას ზევთ რა ხვედით ამიტომ ეს ციკლი რომელიც წერია 31 ხაზზე ჯერ მორჩეს მოლოდი მუშაობას ჰა იმიტომ რომ ჯერ K ნოლის ტოლია K უნდა გახდეს 1 2 3 4 და ასე შემდეგ I ისი ტოლია 0 ისი რა თქმა უნდა არის ტოლია 1 კალი თავი 0 გახდა 1 რა თქმა უნდა რა ეგ ჯერ ეს ციკლი უნდა მორჩეს მუშაობას ხო კაი ეხლა რა ხდება მასში ვინმეთვის არა კასკადიურად ჩასვი ნუ თავისი ინდექსი ანუ 1 ორი შედარება 4 ხა არა ორი ეხლა თქვენ შედარება 4 კახო 1 ეხლა ვერ მივიდოს არა K არა K + 1 არა 1 არა 2 შედარდება ერთმანეთთან რომ 4 გამოვაკეთეთ ეს არა რატო განმოვათ ერთ-ერთი თაგლები 4-ზე კარგად არის გავაგებული მე თუ მეტია მარტო მაშინ გადამოქვს დავაკეთე პირველს ის თუ მეტია ზე ჩეთრები მეტია თუ ხავაში ანუ ივში შევა არა იმიტომ რომ 11 ნაკლებია 11 არა ანუ ამას თავს დაამატებს და რატომ სიტყვას ახლა იგი ვერ გადავწერ მესამე ეტაპზე I და K ტოლია უცბად რა შედარდება უცების შეიძლება ადგილს რატო ნაკლებია
დავაი მეოთხე ეტაპი უცებ ირის ისტორია. ნოლის ნოდი კასო. რა შედარდება აი აქ შვიდი და 202. ასმანეთის შუქთან ხო. რა მოხდება? ასმანეთი გადავშვის რატო? ეთია მეხუთე ეტაპი უცებ. ეგი ნოლის სტორი და კაოთის სტორი და ისე დარჩება ასმანეთი რა ნაკლები 200-ის. ხო, ანუ მივიდარჩება. მეოთხე მეექვსე ეტაპი უცებ. ნოლი კაოთი რა მოხდება? ისე ასმანეთი დარჩება. სწორედ. ანუ ახლა მინუს 1. ეხლა კაროცა ხუთი სტორია, იერთის სტორია არაფერს არ მოხდება. ოპერაცია არ შესრულდება პირდაპირ ის არა. ახლა მინუს 1. აი გამწერია. რამდენადმე არის მოსმასივი? არ შესრულდება ფორის პირობა არ სრულდება, იმიტომ რომ მასივი რამდენადმე არის? 4 სვადარი. ისა 5 სვადარი. ასა. 5 ხო 5 ექვსები ხო და მითხარ 6. აი. აქ გამწერია. კა ნაკლები არ არის, ლენქს -1. ანუ ერელენქს რამდენია? 5 გამოვიდა ერელენქს რამდენია? -1. -5 კა ეხა რამდენია? კა რამდენია ეხლა? 5. 5 ნაკლებია 5-ზე? პირობაში აქ კიდე შევა? არა, არ მოსაწავო. ზედა ფორის წინ. და რა მოხდება? იუგლის ეს ხო? და კანის სტორია. ნოლის ანუ თავიდანაც. ანუ ეხლა რა მოხდება? ან თავიდან დაიწყო ციფრების შედარება ისე? ხა? კი, თავიდან დაიწყო. ისევ ახლა გადაუღოს. შვიდ წამოწევს 14 ადგილას მე 11 და მე დავთავაზებ. კა თავიდან მოვიდა, მე იროცა კიდევ ერთი ანუ 10 წამოდი ერთი ჩაწერა. ანუ კა ისევ თავიდან დაიწყო 2 1 2 3 4 5. 5-ზე გავა, იგახდება მე 2 სტორი და კიდევ ახლიდან გადავაყენს რა. ანუ ამ მასივს სჭირდება მინიმუმ რამდენი, ანუ 6 ელემენტიან მასივს. მინიმუმ რამდენი გადავლა სჭირდება, უბრალოდ მაქსიმუმ რამდენი გადავლა სჭირდება, რომ რომ მოკლედ მასივი, ნებისმიერი მასივი დაალაგდეს ჟღადობით. რამდენი? რაოდენობას გამოკლებული 1 კვადრატში რა. არის კვადრატში. რა. რაოდენობა გამრავლებული, რაოდენობას გამრავლებული 1. ზედა მასივი რამდენჯერ გატრიალდება? როცა array არის, ხო, ანუ array არის 6, array-ში წერია 6 რიცხვი. ზემოთ 6-ზე გადავა 5. მინუს 1 5-ჯერ გატრიალდება ზედა მასივი რამდენჯერ გატრიალდება? 6-ჯერ 6-ჯერ, ხო? ქვედა მასივი? 5-ჯერ ანუ სულ ჯამში 11 რო გავამრავლებთ. რაოდენობა ხო. 6-20 რაოდენობა, იმიტომ რომ იქ როცა 1-ია, ეს ტრიალებს 5-ჯერ. იქ როცა 2-ია, ეს ტრიალებს 5-ჯერ. იქ როცა 3-ია, ეს ტრიალებს 5-ჯერ და ის 6 უნდა გაკეთდეს. ანუ 0 1 2 3 4 5. 0 შემთხვევაში ქვედა 5-ჯერ ტრიალებს, 1 შემთხვევაში ქვედა 5-ჯერ ტრიალებს და ასე შემდეგ. ზევით თუ დატრიალდება 6-ჯერ, ქვევით დატრიალდება ჰა? 5-ჯერ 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 და 6-ჯერ 5 გამოდის 30. კაი, ყველაზე მარტივი რა მასივი უნდა შემოვიდეს, რომ ყველაზე ანუ ყველაზე მარტივი შემთხვევა რა არის? ჰა? არა. მასივი როგორ უნდა შემოვიდეს? მოხარების რომ ბევრი შეცვლები არ გააკეთოს. ყველაზე მარტივი შემთხვევა. როგორი უნდა იყოს მასივი? რომ ეს რომ ნაკლები დრო დახარჯოს ამ კოდზე. მასივი უნდა იყოს უკვე დაალაგებული. უკვე დაალაგებულ მასივზე შეცვლაში არც ერთხელ არ შევა. ხო? დაალაგებული სამეცნიერო შრომით შედარება არა, ანუ უკვე დაალაგებული მასივი თუ შემოვიდა ამ კოდში დასალაგებლად დახარჯავს ყველაზე ნაკლებ დროს, იმიტომ რომ აი აქ არასოდეს არ შევა. ხო? თუ უკვე დაალაგებული იყო მასივი. ყველაზე რთული შემთხვევა რა არის? როცა უკუმაა დაალაგებული, ანუ თუ გიშენ გინდა დაალაგოს ზრდადობით და რეალურად არის დაალაგებული კლებადობით.
მაშინ ყველა ჯერზე შევა აი აქ, ყოველთვის შევა აი აქ. ხო? იმიტომ რომ ერთი რიცხვი წარმოიდგინე ვაფშე უნდა წაიღოს ბოლოში. ანუ ეს მეგობრებო არის მასივის დალაგების ერთ-ერთი ალგორითმი. რომელიც არის bubble sorting თუ არ ვწდები, აი მოიცათ? და დალაგებულ მასივში არ ვიცი, თუ არ შეადარო ის ამაზე მეტია ამაზე. ანუ დალაგებულ მასივში ადარებ, მაგრამ ადგილს არ უცვლი. და ვაფშე დაულაგებელში, როცა უკუღმაა დალაგებული, ყოველ ჯერზე რო ადარებ, ყოველ ჯერზე ადგილს უცვლი. ანუ ეს არის ხო. ანუ ეს არის bubble sort-ი, როგორ მუშაობს. გაუცვლის ახლა ეს ადგილს? მივხვდით ხო? და ესე მიყვება მოკლედ ბოლომდე. ბოლოში რო გავა, მერე დაიწყებენ ისევ ახლიდან. კიდევ არის ბევრნაირი სორტი, მეგობრებო, არის quick sort-ი. რომელიც ცოტა სხვანაირად მუშაობს. კი. ბევრნაირი ალგორითმია დალაგების რა. ესენი უკრიდან მოყობიან და ერთმანეთს ედარდებიან და მერე იყოფა ვაფშე, იმიტომ რომ ერთი მხარე, მერე ერთ მხარეს დაალაგებს, მერე მეორე მხარეს დაალაგებს. არის კიდე merge sort-ი. არის კიდე ხო ეს არ მახსოვს ზუსტად როგორ მუშაობს. მოკლედ ბევრნაირი სორტებია ძალიან რა. ყველაზე სწრაფ მოიცა გიფი იყო ეს წამე. აი ეს არის აი insertion-ი, selection-ი, bubble, shell, merge, heap. აბა ყველაზე სწრაფად რომელი ალაგებს? ეს shell-მა დაალაგა ყველაზე სწრაფად. ყველაზე ცუდი selection-ია. ნახე, რამდენიმე ვარიანტია, random, ანუ ვაფშე random-ად რო არის, merely sort-ით არის თითქმის დაალაგებული, reversed არის ვაფშე დაულაგებელი, few unique ნაწილ-ნაწილ დაალაგებული. shell sort-ი ვაფშე მინდა ყველაზე სწრაფია, ეთყობა ეგრევე. არა, shell-ზე სწრაფი ესენია. მოკლედ ბევრნაირი სორტებია, მოკლედ მივხვდით, ხო? ანუ ეხლა ჩვენ პროსტა გავიარეთ ეს და გაჩვენეთ ეს, იმიტომ რომ მარტივად უბრალოდ გენახათ, აი ვაფშე როგორ შეიძლება მივუდგე ალგორითმით რაღაცა კონკრეტულ ამოცანას. ეხლა დავისვენოთ და მივხვდი, მაგრამ ხო. კაი, ეხლა მოკლედ უნდა გაჩვენოთ ესეთი რაღაც. აბა თუ შეგიძლიათ უცებ რომ ქნათ ესეთი რაღაც. int ტიპის სვაჩი ეცადოთ რომ შეიტანოთ უბრალოდ int ტიპის სვლადი შევმიტანეთ კონსოლიდან. აი როგორ დავწერო. რაღაცა int ტიპის სვლადი მინდა გავაკეთო input-ი და იქ ჩავწერო შევმიტანებ რიცხვი კონსოლიდან. კონსოლიდან შემოტანა? ხო.
რიცხობრივი ტიპის ცვლადი. კონვერტული კონსოლიდაცია. ჩვენ დავაკომენტირებ კონსოლიდან შემოტანილ რიცხვს, ხო? და მე რას ვთქვა გამოვიტანოთ მოდი. ეხლა მე თუ აქ შევიტან 2-ს ჩვეულებრივ 2-ს გამომიტანს, ხო? მაგრამ მე რო აქ ტექსტი შევიტანო და ვარდება შეცდომა. და შეცდომა არის როგორ გეუბნება რომ system რაღაცა form exception-ში მოხდა შეცდომა, input string was not in a correct format, ეს მოხდა number string number რაღაცა და გეუბნება რომ ეს მოხდა შენი პროგრამის main ფუნქციაში, რომელიც მდებარეობს C-ზე, user-ებში, Alex-ი, desktop-ი, 7 რაღაცა, რომელიც ქვია პროგრამ line 14. არ ყველაფერს მეუბნება ვაფშე, რაც არ უნდა მითხრას, იმასაც კი მეუბნება და ეს არის ცუდი. შეცდომებთან საურთიერთობოდ, ხო? და ამ შეცდომების დასაჭერად და შეცდომების დასამუშავებლად, ხო? არა, აი იმ შეცდომაზე, რომელიც შეიძლება რომ მოხდეს კოდში და რომელსაც შენ გათვლი თავიდან რომ შეიძლება რაღაც ასეთი მოხდეს. ხო? მოიგონეს კლასი და მოიგონეს ესეთი მეთოდი try catch-ი, რომელსაც ახლა მე თქვენ გაჩვენებთ რა. აი ეს არის მოკლედ ანუ ის ნაწილი, რომელშიც გონია რომ მოხდება შეცდომა, უნდა ჩავსვა try-ში. და მე რო წერ ეს რაღაცას catch-ში. შევმაქვს კლასი exception-ი, ამას უცბად ვარქმევ ამ კლასის object-ს x და მე შემიძლია გამოვიტანო თქვა x message-ი, ანუ რა შეცდომის message-ი რაც მოხდა. ეხლა მე რო ეს გავუშვა და შევიტანო 4, ჩვეულებრივ გამომიტანს 4-ს, მაგრამ რო შევიტანო ტექსტი, გამომიტანს უცბად შეტყობინებას და არაფერი კოდი არ გაჭედავს და არაფერი არ მოუვა. ხო? რაც არის მომხმარებლისთვის ძალიან კარგი, იმიტომ რომ მომხმარებელი არ ნახავს რა შეცდომა მოგივიდა, ვაფშე რა მოხდა, რაღაცა გდურება გაიჭედა პროგრამა და რაღაც დაიმართა. ანუ როგორ შეიტანო მომხმარებელს ამოვიდეს იმ შეცდომას, რაც აკავებს? ეს try catch-ი რო არ ჩავსვა, წეღან რაც ამოვიდა, იმას ამოვიდებს. მომხმარებლისთვისაც და დეველოპერისთვისაც? ანუ ის შეცდომაა პროსტა, ვიღაცა თუ რაღაცას ჩაწერს და შეცდომა თუ მოხდება, ამოვიდებს იმას. ეხლა აქ რა მოხდა? ანუ try-ში შეტანილი კოდი არის რაღაცა ესე ზედამხედველობის ქვეშ რა. და თუ სადღაც მოხდება რაღაცა ტიპის შეცდომა, ეგრევე try მუშაობას წყვეტს და კომპილერი გადადის catch-ში. X-ში მოდის თლიანი შეცდომის ტიპი, ანუ თლიანი შეცდომა, ანუ თავისი message-ით, თავისი line-ით, ვაფშე ყველაფრით იწერება X-ში. და რასაც მინდა იმას გავაკეთებინებ. ამ შემთხვევაში გამომაქვს შეცდომის კოდი, შეცდომის ტექსტი. ხო? შემიძლია შეცდომის ტექსტი კი არა, შეცდომა რომ ხაზზე მოხდა ესაც აქვს ამას source no არა აქვს state traces source-ი მაგალითად source-ი არის რომ არა ნახე ანუ რომელ ბიბლიოთეკაში მოხდა ეს და საერთოდ სად მოხდა ეს კიდე შემიძლია გამოვიტანო inner exception-ი აქაც სავარაუდოდ იგივეს გამოვიტანს არაფერი არ არის ამის inner exception-ი help link-ი მაგალითად რომ რაც შეცდომა მოხდება ამას არ აქვს help link-ი მაგრამ უბრალოდ ამ შეცდომას არ აქვს help link-ი და იყოს ეს message ხო ან message-ი კი არა ესეთ შეტყობინა გამოვიტანოთ რომ შემოტანილია ტექსტი თუ შეიძლება დავუკვირდით ტექსტი შემოვიტან ვეუბნები შემოტანილია ტექსტი თუ შეიძლება დავუკვირდით ეხლა მეორენაირი შეცდომა მაგალითად მასივის იმ ელემენტს მინდა მივწვდე რომელიც არ არსებობს ხო პასვორდს და გეუბნები თქვენი პაროლი არასწორია მაგრამ არა თქვენი პაროლი არასწორია იქ სხვა რაღაც ხდება იქ მიდის და ამ პაროლს ამოწმებს და თუ მე დავბრუნდა არასწორი ანუ თუ მე მოხმარებელი არ დალოგინდა ანუ ისეთი რაღაც მოქმედება რომელიც აგენერებს შეცდომას რა ეხლა პაროლის არასწორად ჩაწერა შეცდომას არ აკეთებს
просто გეუბნება რომ არასწორად ჩაწერი პაროლი. ის არ არის შეცდომა. შეცდომა არის როცა ანუ უნდა რომ გინდა რომ რაღაცა რიცხვი გადააკონვერტირო ინტად და შენ ამ დროს შეგაქვს ტექსტი. ტექსტი ინტად ვერ გადააკონვერტირებს. აი მეორე ტიპის შეცდომა. მაგალითად როცა რიცხვს ყოფ ნულზე. რიცხვის ნულზე გაყოფა ხო არ შეიძლება? ამას თავიდანვე არ მიშვებს. მაშინ ვქნათ ესეთი რაღაც. ეს იყოს convert to int 32. ეს თავიდანვე იმიტომ არ მიშვებს, რომ თავიდანვე ხვდება, რომ შეცდომა არის კომპილაციის დროს. მოდი ახლა ისე მოვიცეთ, რომ თავიდანვე ამან ვერ დაინახოს ეს და აქ დავწეროთ number. და ამაზეც თუ ამაზეც არ მიშვებს. კაი, მაშინ შევიტანოთ მეორე რიცხვად 0. მაგაზე უკვე გამიშვებს number 1. გადავაკონვერტიროთ იგივე, ანუ ერთ რიცხვში შევიტანოთ ჩვეულებრივი და მეორე რიცხვში უკვე შევიტანოთ 0. გავყოთ number 1-ს. ხო? და ეს აქ დავწეროთ x message და გავუშვათ. ესე იგი 2 და 1 რო შევიტანო ჩვეულებრივ გაყოფს, ხო? მაგრამ 2 და 0 რო შევიტანო, უკვე აუმიგდებს ამ error-ის კოდს, რომ attempt to divide by 0. 0-ზე გამოდის ზერო. ხო. მე რო აქ ხა exception-ი არ მეწეროს, ანუ ის try catch-ი რო არ მეწეროს, ამოვაგდებდა იმ დიდ error შეცდომას და კოდს გააჭედინებდა ვაფშე. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცით? შეცდომა კი ამოვარდება. ამ შეცდომის ტექსტი კი გამოუტანს, მაგრამ ამის შემდეგ რაც წერია, ის შესრულდება. ნახეთ? მე რო შევიტანო ყველაფერი რიგზე, ამის შემდეგ კოდი ჩვეულებრივ შესრულდება. ხო? მაგრამ მე რო შევიტანო 2-იანი და 0-იანი, იქ catch-ში კი შევა და ტექსტი გამომიტანს, მაგრამ იმის შემდეგი კოდი რაც წერია, ის მაინც შესრულდება. ეს რო try catch-ი არ იჯდეს, აი ხა ნახეთ try catch-ი მოდი არ ჩავსვათ. ანუ არის რიცხვი, რიცხვს და მე ვასრულებ რაღაცას. ეხა აქ რო შევიტანო 2 და 1, ჩვეულებრივ ყველაფერი რიგზე იქნება, მაგრამ რო შევიტანო 2 და 0, ანუ კოდი, ანუ პროგრამა ვაფშე გაჭედავს რა, აი გაწყდება მუშაობა და იმის შემდეგ კოდს დაიკიდებს. იმიტომ რომ იქვე გაწყდა, იმიტომ რომ იქვე შეცდომა ამოვარდა. და try catch-ის საშუალებას მაძლევს, რომ შეცდომას ესე შეცდომა დავიჭირო და დავამუშავო მოკლედ რა. try catch-ი აკეთებს მაგას, აი როგორც ეს ზავლი იჭერს ამ ბურთს. ან try catch-ი მაგას აკეთებს მოკლედ. მიხვდით? შეცდომა მაგალითად როცა ეცდები რომ მიწვდე მასივის ისეთ ელემენტს, რომელიც არ არსებობს, ანუ მასივის ისეთ ინდექსს, რომელიც არ არსებობს რა. ხო, აი მაგალითად 5 ელემენტიანი და შენ მე-6 ინდექსს ყვები, ან მე-5 ინდექსს წვდები, ხო? მაშინაც შეცდომას აკეთებ, შეგიძლია ეგ შეცდომა დავამუშავო ძალიან საკაიფოდ. და შემდეგ დავხოთ force გააგრძელებს. აი ხა მოდი თქვენ გააკეთეთ ესეთი რაღაც. ამ კოდს დავტოვებ აქ. ესე იგი, დამიწერეთ ისეთი კოდი, სადაც ამოაგდებინებთ ისეთ შეცდომას, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თუ მასივის ისეთ ელემენტს მიწვდი, რომელიც არ არსებობს, ხო შეცდომას გიგდებს. ანუ გააკეთეთ მასივი და შემდეგ ეცადეთ, რომ მიწვდეთ ისეთ ელემენტს, რომელიც არ არსებობს. ნახეთ, რომ ნამდვილად შეცდომას აკეთებს და მე ეგ შეცდომა ჩამისვით try catch-ში. ისე რომ კოდს არ გააჭედინოს და ანუ просто ამოუგდოს ის ტექსტი, შეცდომის ტექსტი მხოლოდ და კოდმა რო არ გაჭედოს ის. როგორც ახლა მევქე. ესე იგი, პირობა იყო შემდეგნაირი, რომ უნდა გავაკეთებინა ლისტი 15 ელემენტიანი, უნდა შევავსო რანდომ რიცხვებით -10-დან 30-მდე ინტერვალში და მე უნდა გვეპოვა მინიმალური და მაქსიმალური. ხო? კაი. ეხლა მოდი გავაკეთოთ ესეთი რაღაც. გავაკეთოთ ლისტი ინტების რომელსაც დავაფრთხილებ number lists. ეხლა უნდა დავატრიალოთ ციკლი 1-დან, სწორედ 0-დან სადამდე? 15-მდე და
უნდა ჩავწეროთ ამ ლისტში edit რიცხვები, რომლებიც იქნება რანდომი. ხო? აი ესე რენდ-წერტილი next და უნდა უთხრა ინტერვალი -10 30. აქ კიდევ ერთი ფრჩხილი edit და всё. შეაქცია უნდა. ხო, всё. ანუ ლისტი უკვე შეივს. ეხლა უნდა ვიპოვოთ მინიმალური და მაქსიმალური. მოდი ესეთი რაღაც ვქნათ. int-ი გავაკეთოთ mini და max. მე დავადრიალოთ for ციკლი. ნაკლებია. ეხლა უკვე შემიძლია ვიმოვო number list count-ზე, იმიტომ რომ უკვე შევსებულია. და ვეთქვი ეს რაღაცას. თუ აბა აქ როგორ წერდი თუ გახსოვთ. მინიმალური და მაქსიმალური დროს. დავით როგორ წერთ? ეხლა მინდა ვიპოვო მინიმალური. თუ მინიმალური ეს ჯერ თავიდან დაგვჭირდება ის, რომ ამ ლისტის პირველი ელემენტი გავხადო დეფოლტად მინიმალური. და მოდი მაქსიმალურის ბარემ აქ ვიპოვოთ და ამის პირველი ელემენტიც გავხადო დეფოლტად მინიმალური. მე რო ვეუბნები, თუ ეს მინიმალური, უბრალოდ ეს number list აქ მოდი დავიწყოთ 1-დან ტრიალი. i ნაკლებია მინიმალურზე. იქნება გახადე მინიმალური. ხო. მაშინ number list i გავხადოთ მინიმალური. ხოლო თუ ნაკლები არაა 30-ია. ხო? მაშინ number list i გავხადოთ მაქსიმალური. მეტი ან ტოლია და გავხადოთ მოკლედ მაქსიმალური. და ბოლოს რა გამოდის? console white line-ით რო დავბეჭდო მინიმალური ხო? სხვადასხვა ხაზზე წერ და მაგ. ანუ ორი console white line-ში დავწერე. მინიმალური 10, მაქსიმალური 10. რაღაც ნიდად გააკეთა, მოდი ახლა გამოვიტანოთ. console ამოდი for-ით გამოვიტანოთ ჯერ. ეს მასივი. და ვქვი list number list. So right. Maximum number list. კი, სულ დამოვიწყდა. აგვერია ბოდიში. ანუ max-ში უნდა დავიმახსოვრე ეგ ცვლად და არა max ცვლადში მაქსიმალური. ხო. ანუ -4 იპოვა მინიმალური, მაგრამ მაქსიმალური იპოვა არასწორად. მაშინ მოდი გავუყოთ და ცალ-ცალკე იმაში დავწეროთ. ანუ პოვნა არ გვინდა ეს ერთად. ეს იყოს ამაში და მეორეში დავწეროთ უკვე მაქსიმალური და აქ დავწეროთ მეტია max. შორი ხალხო ყველაფერი რიქსი. ანუ თუ ეს რიცხვი ნაკლებია მინიმალურზე, რომელზეც ვთქვი ვარ, მინიმალურში თავიდან არის დამახსოვრებული დეფოლტად პირველივე ელემენტი. თუ რომელიმე რიცხვი ნაკლებია იმ პირველ ელემენტზე, იმ რიცხვს გახდეს მინიმალურს. და შემდეგ ჯერზე ყოველი გადადარებისა სხვა რიცხვებთან, თუ ეს მინიმალური რომელიმეზე ნაკლები იქნება, იმ რიცხვს გახდეს მინიმალურს რა. იგივე პრინციპია მაქსიმალურზე, ანუ თუ რომელიმე რიცხვი გადადარების დროს მეტი იქნება მაქსიმალურზე, ამ რიცხვს გახდეს მაქსიმალურს. და ბოლოს გავამაქვს მინიმალურს და მაქსიმალურს. კითხვა ხო არ გაქვს რაიმე? მარია